კაიროში გენერალური ასამბლეის გენერალური დებატები იმართება დღეს. ერთ-ერთი მთავარი გამომცვლელი დონალდ ტრამპია. დებატებს ესწრება საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილი. სოფო ბერიძე გვიერთდება ნიუ-იორკიდან. კაიროს გენერალური ასამბლეის მე-80 სესია ცოტა ხნის წინ გაიხსნა. გახსნის საზეიმო ცერემონიაზე საქართველოს პრეზიდენტს უმასპინძლა თავად კაიროს გენერალურმა მდივანმა. მაღალი დონის კვირეულის ფარგლებში, მათ შორის ჩანიშნულიც არის შეხვედრა. ამ შეხვედრაზე, რა თქმა უნდა, საუბარი შეეხება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებთან არსებულ პრობლემებს. ამ წუთებში კი უკვე იხსნება კაიროს გენერალური ასამბლეის გენერალური დებატები, რომელსაც საქართველოს დელეგაცია პრეზიდენტ მიხეილ ყაველაშვილის ხელმძღვანელობით ესწრება. ახლა განსაკუთრებული ყურადღების საგანია, რა სიტყვის უმაღლესი ტრიბუნიდან ამერიკის შეერთებული შტატების 47 პრეზიდენტი. ის გენერალური დებატების პირველ დღეს ერთ-ერთი მთავარი მომხსენებელია, ისევე როგორც დღეს სიტყვით გამოვა თურქეთის პრეზიდენტი რეჯეპ ტაიპ ერდოღანი. დღესვე დონალდ ტრამპისა და მისი მეუღლის სახელით ლიდერებისთვის, რომლებიც ახლა ნიუ-იორკში არიან შეკრებილი, დაგეგმილი არის სპეციალური მიღება. ამ მიღებაზე მიწვეული გახლავთ საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილი, როგორც ქართული დელეგაციის ხელმძღვანელი. ელჩი გაეროში დავით ბაქრაძე ამბობს, რომ ზოგადად ასეთი ტიპის მიღებები კარგი შესაძლებლობა არის იმისთვის, რომ ლიდერებმა მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხებზე გაცვალონ პოზიციები. მაღალი რანგის კვირეულის ფარგლებში საქართველოს პრეზიდენტს აქ ნიუ-იორკში ჩანიშნული აქვს ორმხრივი შეხვედრებიც. როგორც ვიცით, დელეგაციაში იმყოფება საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მაკა ბოჭორიშვილმა ვიზიტის ფარგლებში არაერთი შეხვედრა უკვე გამართა, ასევე ის შეხვდა ემირატების საგარეო საქმეთა მინისტრს და ვიცე-პრემიერს. მათ შორის გაიმართა საუბარი იმის შესახებ, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობები. მხარეები თანხმდებიან იმაზე, რომ არსებობს რესურსი ამ ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებისა. დადებითად შეფასდა ვიზიტები, რომელიც გაიმართა ორივე ქვეყანაში, მათ შორის განსაკუთრებით აღინიშნა არაბთა გაერთიანებული საამიროების პრეზიდენტის საქართველოში ვიზიტიც, რომლის ფარგლებში გამოითქვა მზადყოფნა იმის, რომ საამიროები განახორციელებს საქართველოში მასშტაბურ საინვესტიციო პროექტებს და განავითარებს თანამშრომლობას სხვადასხვა სფეროში. მინისტრებმა ინვესტიციების სფეროში თანამშრომლობაზე ისაუბრებს, ქვეყნებს შორის სავაჭრო ეკონომიკური კავშირების გაღრმავებაც განიხილეს და ისაუბრეს, რა თქმა უნდა, შუა დერეფანზე. ამ მხრივ ყურადღება გამახვილდა საქართველოს სტრატეგიულ მდებარეობაზე, მიმზიდველ საინვესტიციო კლიმატსა და ბიზნესისთვის ხელსაყრელ გარემოზე. როგორც გითხარით, სულ ცოტა ხნის წინ უკვე გაიხსნა გენერალური დებატები. საქართველოს დელეგაცია პრეზიდენტ მიხეილ ყაველაშვილის ხელმძღვანელობით ესწრება გენერალურ დებატებს და ასევე, როგორც გიყვებოდით, დღის ბოლოს ჩანიშნული არის დონალდ და მელანია ტრამპების სახელით ორგანიზებული ვახშამი. ამ ვახშამზე მიწვეული გახლავთ საქართველოს პრეზიდენტი. ნიუ-იორკში პრაქტიკულად მსოფლიოს ყველა ლიდერი არის შეკრებილი კაიროს გენერალური ასამბლეის ფარგლებში. აქ კაიროს მიმდებარედ არის განსაკუთრებული უსაფრთხოების ზომებით შემოღებული, იმდენად, რომ დონალდ ტრამპის ესკორტის გამო საფრანგეთის პრეზიდენტს ემანუელ მაკრონს ფეხით გადაადგილებაც კი მოუწია და საელჩომდე ასე მივიდა, რადგან სამართალდამცველებმა ისწორედ დონალდ ტრამპის ესკორტის გამო შეაყოვნეს. მოკლედ, გენერალური დებატები უკვე გაიხსნა და მედია ახლა ველოდებით, რა სიტყვის უმაღლესი ტრიბუნიდან ამერიკის შეერთებული შტატების 47 პრეზიდენტი.